დღემდე ყოველ იმაზე ველოდებოდი, აი ეხლა იქნებ გამოიჩინოს რაღაც გულისხმიერება, ან რამენაირად იქნებ გამოჩნდეს ვიღაცა, რომ ადამიანურად დაგველაპარაკოს, ან ადამიანურად გამოიძიოს ეს საქმე, მაგრამ უკვე ამოიწურა ეს ყველაფერი. ამოიწურა და დღეიდან მეც უფრო ვაპირებ, უფრო გავაქტიურდე ამ ხელისუფლების წინააღმდეგ, იმიტომ რომ უსამართლოდ ჯერ შვილი მომიკლეს არაფრის გულისთვის. სამართლის საძიებლად ქუჩაში გამოსულ ბიძას გვერდში დგომი მაზრიშვილი დაგვიჭირეს, აგვიყვანეს 6 თვეა ციხეში უკვე. ალბათ მიზან მიმართულად აკეთებენ. 25 ნოემბერს ჩემი შვილის დაბადების დღე იყო, იმ დღეს ჩანიშნეს სასამართლო. დღეს 25 დეკემბერი იყო. დღესაც მომიწია ქუჩაში გამოსვლა. მე ის ვიცი, სანამ სული გვიდგას, სანამ ვართ თემირლანი, არავის რო არ შეერჩება და თემირლანის სიმართლე დაიდება და სიმართლე ბოლოს მაინც რო იზეიმებს. მაგის იმედი კი მაქვს, მართალია ჩემშვის მე ვერ დავიბრუნებ. მე 2018 წლის ახალი წელი გავატარე ქუჩაში, დიღომში, წმინდა მიქაელის სავანტყოფოში, ქუჩაში გავატარე. მეორე ახალი წელი გავატარე პარლამენტის წინ კარაუში. მესამე ახალი წელიც მოდის იგივე პარლამენტთან კარაუში. ეს ყველაფერი ვისაც ცოტა ამ დაგვარი, ეს ჩემნაირი, რასაც მე გაუდივარ, ის კი არა, აი ამის დაახლოებით რაღაც პროცენტულად თუ არ გამოულია, ამას ადამიანი ვერ მიხვდება. ძალიან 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 რთულია ამ ყველაფერს ადამიანი რომ მიხვდეს. თემბლა მაჩალიკაშვილის საქმეზე, რომელიც სახელმწიფო სხვიდან სიცოცხლის ხელყოფის საკითხს ეხება და ერთ-ერთი ყველაზე მძიმე საქმეა, ორი წელია უშედეგოდ გრძელდება გამოძიება და ამ დროის გასვლის მიუხედავად პროკურატურა არ უზრუნველყოფს საქმეზე შემაჯამებელი გადაწყვეტილების მიღებას, რაც ნიშნავს, რომ ამ დრომდე პროკურატურა არ იწყებს სისხლის სამართლებრივ დევნას არც როლის განმახორციელებელი სპეცრაზმელის მიმართ და არც იმპირების მიმართ, რომლებმაც უშუალოდ დაგეგმა სპეცოპერაცია და ჩართული იყვნენ განხორციელების პროცესში. ორი წლის ვადის გასვლის მიუხედავად პროკურატურა იგივე პასუხებს გვაძლევს, რა პასუხებსაც გვაძლევდა საქმეზე გამოძიების დაწყებიდან პირველი რამოდენიმე თვის განმავლობაში. პროკურატურამ გამოკითხა სუსის ყოფილი და ამჟამინდელი მაღალჩინოსნები, რომელთა გამოკითხვის ოქმები მნიშვნელოვანი ინფორმაციის შემცველი უნდა ყოფილიყო, თუმცა მას შემდეგ, რაც გავეცანით ამ გამოკითხვის ოქმებს, ნახეთ, რომ გამოკითხვა არსებითად ფორმალურად განხორციელდა და ძალიან მნიშვნელოვანი და ბევრ კითხვაზე პასუხი არ იქნა გაცემული. ჩვენ ნახეთ, სუსის ყოფილი და ამჟამინდელი მაღალჩინოსნების გამოკითხვის ოქმებით, რომ სპეცოპერაცია ბანკის სისხლეობაში ფაქტობრივად საპირი კონსულტაციების საფუძველზე განხორციელდა, რაც გულისხმობს იმას, რომ წინასწარ რისკების შეფასება და საერთოდ საჭირო იყო თუ არა სპეცრაზმის და სპეცოპერაციის ფორმით დაკავება განხორციელებული აღნიშნული პირების, მის გავსი ანალიზის ჩატარება არ განხორციელებულა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში, რაც ბუნებრივია, რომ ძალიან პრობლემური არის, ძალიან ბევრ საერთაშორისო სტანდარტს და ასევე ეროვნული კანონმდებლობის მოთხოვნებს არ ღვავს, თუმცა ამის მიუხედავად პროკურატურა არ უზრუნველყოფს არც ერთი პირის მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყებას. ჯერ აიღეს ერთადერთი ვაჟი მომიკლეს, მერე მთელი სისტემა დამეჯახა იმისთვის, რომ წაქცეული ვიყავი და გაჩუმებული ვიყავი, ესეც არ გამოუვიდათ. შემდგომში იყო ძალიან ბევრი მოქარები, შანტაჟი, დაშინება, მოსკვის ძალობები, ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი აუარებელი. აქაც ნახეს, რომ არაფერი გამოუვიდო და მის მერე გადაწყვიტეს რამენაირად ეს ადამიანი ფინანსურად და ფიზიკურად უნდა გავანადგუროთ, აიღეს და ძმის შვილი
მორისი მაჩალიკაშვილი, რომელიც იმ თემერლანის ადგილას ყავდა, აიღეს ციხეში, გამოკეტეს. პირდაპირ სრული ამ სიტყვის ნიშნულობით ტყვედ აიყვანეს. ბატონებულ ხედვაში ადგილობრივი ქისტები მუდმივად არიან მონიშნულები, როგორც რადიკალური ძალადობრივი ჯგუფები, რომელსაც მიმართათ სახელმწიფოს მხოლოდ რეპრესიული ენა და რეპრესიული მექანიზმი შეიძლება ქონდეს. ამიტომაც იმ საქმეს ეს ძალიან ფართე პოლიტიკური და ისტორიული კონტექსტი, რომელიც ბანკის ესხობასთან დაკავშირებით არსებობს, გააჩნდა. Და გარკვეულად თემელან მაჩალიკაშვილის ოჯახის ბრძოლა მთელი ამ ორი წლის განმავლობაში არის მცდელობა სწორედ ეს დომინანტური პოლიტიკა შემოაბრუნოს და დაგვანახოს ის ჰუმანური და შიდა მხარე ამ ტრაგედიის, რომელიც მათთვისაც მძიმეა, მაგრამ ამავდროულად სიმპტომატურია და გაზიარებულია თვითონ თემის მხრიდანაც. ჩვენ ნახეთ, რომ რაღაცნაირად თვითონ პანკის ხეობის ადგილობრივი თემისთვისაც თემელანის საქმე ნიჰილიზმის, უნდობლობის და გაუცხოების ესეთი წყალგამყოფი ხაზი იყო. ხო, ისინი ყოველთვის ამბობენ, რომ ამ საქმემ გამოავლინა, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება იგივე პოლიტიკას აგრძელებს და პრინციპში გამოძიებების პრობლემა, არაღიარების პრობლემა ამ საქმეს აჩვენებს, რომ მათ იგივე მიდგომები აქვს ხეობასთან დაკავშირებით. ან შემდგომში უკვე ბანკის ხეობაში შემდგომი მოვლენებიც ვითარდება, თქვათ იგივე ჰესებთან დაკავშირებული მოვლენები და ჭარბი საპოლიციო კონტროლი. ხელისუფლება ვერ ხედავს აი ამ სოციალურ კონტექსტს და იმის მნიშვნელობას, რომ სამართლიანობის აღდგენა მაჩალიკაშვილების მიმართ დღეს ნიშნავს ბანკის ხეობისთვისაც გარკვეულად ნდობის შექმნას და სწორედ ნდობაზე დაფუძნებული ხელის გაწტომას. ხედავ ასე თუ ისე ძალაც მეცლება. ძალაც მეცლება, ძალა იმისთვის, რომ ერთი ბრძოლა ადგედა მთელ ამ ბინძურ სისტემას დაეტაკო იმისთვის, რომ სიმართლე გაიტანო. მეორე ბრძოლა ისევ მოგიწია შენ თავის ებრძოლო, რომ დანარჩენ საქართველოში ხალხს იმედი არ დაუკარგო, რომ აგერ ვახამ ჩაიქნია ხელი, არაფერი გაუვიდა. ეს უკვე მეორე ბრძოლა ჩემ თავის ვებრძო, აქ არ წავიქცე. ამ ადამიანებს არ უღალატო. ამ მტრული გარემოს, პოლიტიკური გარემოს მიუხედავად, მაჩალიკაშვილების ოჯახმა მოახერხეს სიმართლის თქმა, საზოგადოებრივი მხარდაჭერის მოპოვება და მე ვფიქრობ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ამ დრომდე ეს საქმე ადგილობრივ დონეზე წარუმატებელია, ამ საქმეზე სამართლიანობის მიღწევას ჩვენ მოახერხებთ. მათ შორის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გამოყენებით, მაგრამ ეს გახდება ის საქმე, რომელიც პანკის ხეობაში სახელმწიფოს უსართხობის პოლიტიკას რადიკალურად შემოაბრუნებს და მგონი აი მითებს, რომელიც ამდენი წლის განმავლობაში ჩვენ გვესმის პანკის ხელებთან და პანკის ხეობასთან დაკავშირებით, ჩვენ უკვე ამას აღარ დავიჯერებთ, სწორედ იმ ძალიან მძიმე მსხვერპლის, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ბრძოლის გამო, რომელიც მაჩალიკაშვილების ოჯახმა გასწია.